გარდაქმნებს ბლომად ვისაუბროთ და მოდი კიდე უფრო განვმარტოთ ჩვენი წარმოადგენნა გარდაქმნების შესახებ, ამჯერად ვისაუბროთ მათ კომბინაციებზე. მოდი დავიწყოთ იმით, რომ თქვათ გვაქვს რაღაც S გარდაქმნა, რომელიც X-დან Y სიმრავლეში ასახავს ნუ რაღაც ვექტორებს. წარმოვიდგინოთ, რომ X-ი არის თქვათ R-n-ის ქვესიმრავლე, ხოლო Y-ი არის R პრინციპში აქეს დამოვიწყლა R-m-ის ქვესიმრავლე. ახლა ვაანბობ თავიდანვე რომ ეს არის წრფივი გარდაქმნა სულ წრფივი გარდაქმნებს უსაუბრობთ ამდენ ვიდეო და მაშინ ვიცით რომ შეგვიძლია ამ გარდაქმნას ანუ ეს შეუსაბამოთ გარკვეული матриცა რომელზეც თუ გავომბრავთ ვექტორს იგივე იქნება რომ ეს ვექტორი გარდავქმნათ აი ესის მიხედვით ანუ მასზე ვიმოქმედოთ ეს გარდაქმნით ახლა ისიც გავიხსენოთ რომ რადგან rn-დან rm-ში გადახავს ანუ ასახვასაკეთებს rn-დან rm-ში ესე იგი გვექნება n-ცალი, s-ვეტი და m-ცალის სტრიქონი, ანუ m-ი n-ზე იქნება ჩვენი ამ ა матриცა. და პრინციპში მე მოგი დავხატავ კიდეც რა, რასაც მოაკეთებ, რატომაც არა. აა რომ წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს რა რაღაც x კვესიმრავლი rn-ის, ესე იგი, ეს არის rn-ის კვესიმრავლი და გვაქვს კიდევ y კვესიმრავლი, რომელიც არის, რომელიც ეკუთვნის rm-ს. მაშინ ჩვენი s გარდაქმნა, უბრალოდ y-ებს რაღაცა ელემენტს er ინიდან უბრალოდ ერენის ქვეسمრავლე x-დან და გადაიყვანს y-ში, ხო? ანუ er-ის ქვეسمრავლეში და ყოველთვის მოხდება ასე. რაღაცა რიცხვს რაღაც ვექტორს უბრალოდ ავიღებ და შევუსაბამებ მას გარკვეულ სხვა ვექტორს y-დან. ეს არის და ეს ჯერჯერობით რაც გავაკეთეთ. ახლა მოდი ავიღოთ მეორე გარდაქმნაც, თქოე რაღაც t გარდაქმნა, რომელიც y-დან ასახავს z-ში. აი y-დან ასახავს z-ში. Ну, რადგან ესეც ვამბობ რომ წრფივი გარდაქმნაა, ანу თავიდანვე ვამბობ რომ s და t არიან წრფივი გარდაქმნები. ეს მოცემული გვაქვს მათზესაუბრობ. მაშინ ვიცი რომ ანალოგიურად t გარდაქმნაა, შეიძლება შევუსაბამო რაღაცა b матриცა, ხო? ანუ b გარდაქმნის матриცა იქნება და აქაც თქვაც, რომ x ანუ ვექტორი x-ი გულისხმობ, ეკუთვნის r m-ს ამ შემთხვევაში. ანუ მოდი დასაწყისში ამას გავუშვამ ხავს რომ აიქ ეს გარდაქმნას რომ გადაყავს x ვექტორი რომ ასახავს ის x ვექტორის x-დან y-ში შესნიშნოს რომ თვითონ x ვექტორი დასაწყისში ეკუთვნის rn-ს ხო ანუ rn-იდან ხდება ასახვა ამიტომ x ვექტორი ეკუთვნის rn-ს და ამ შემთხვევაში x ვექტორი უკვე უნდა ეკუთვნოდეს rm-ს იმიტომ რომ y-იდან ხდება ასახვა z-ში და y არის rm-ის ქვეcsimრავლე პრინციპში დასაწყისში უეჯობ და მაგის თქმა და ასევე ვთქვაც რომ რადგან b გარდაქმნის матриცა შეესაბამება გარდაქმნას რომელიც y-დან z-ში გადადის, ანუ z-ში ასახავს, ესე იგი, თქვაც, თქვაც z-ის განზომილება თუ არის r, მოდი ეგეც დავწეროთ. z -i, z არის ქვესიმრავლე r, თქვაც l-ის, მაშინ b-ს განზომილება იქნება l m-ზე. ანუ რადგან m n-ზე არის, იმიტომ რომ r n-დან r m-ში გადავდივართ, აქ l m-ზე, იმიტომ რომ r m-დან r l-ში გადავდივართ. მოდი კიდევ ერთი კიდევ ერთი სიმრავლე დავხატოთ აქ. ეს იყოს ჩვენი Z სიმრავლე, რომელიც ეკუთვნის R Ls და ანუ თუ ჩვენ ეს აი ეს პირველი გარდაქმნა იყო S გარდაქმნა, ახლა მეორე იქნება T გარდაქმნა. ანუ ავიღებთ უკვე Y-დან რაღაც ვექტორს და გადავიყვანთ მას ავსახავთ მას Z-ში. ესე იგი ეს არის T X უკვე, ხო? ანუ რაღაც ნებისმიერი ელემენტს ავიღო, შემიძლია გადავიყვანო ამ გარდაქმნით Z-ში. ეს იგი გვაქვს ეს ორი кардаქმნა, თან ანუ ცოტა უფრო თვალსაჩინო რომ იყოს რა იგულისხმება აქედან ელემენტი საღებაში, მარტივად რომ წარმოვიდგინოთ, ახავიღე რაღაცა x ვექტორი, ახავიღე რაღაც კონკრეტული x ვექტორი. ეს რომ გადავიდა y-ში, მივედით რაღაცა ახალ ვექტორზე, რომელიც არის sx, ხო? ანუ მისი кардаქმნა და შემდეგ აი sx ვექტორი ავიღე და t-ი კიდევ кардаქმენი, ანუ ახრო მოვალ უკვე მექნება t sx შოთა დამობრუნებლად შეიძლება ჟღერს, მაგრამ წინამდებარეში შინაარსი რა არის, რომ აქ რაღაც ეს ვექტორი მაქვს, y-ში მას შეესაბამება თავისი sx ვექტორი, ანუ გარდაქმნილი ვექტორი და შემდეგ უკვე ეს რაღაც ვექტორია, რომელსაც ანალოგიურად გარდავქნით, აი ამ გარდაქმნით, ხა? ასე რომ კიდევ ერთი შეესაბამისი ვექტორი გააჩნია მას უკვე z სიმრავლეში ეს არის და ეს. კარგი, აღნიშნოს რაც შეიძლება, ხშირად აი ასე აღნიშნავენ ხოლმე. აა ძალიან ხშირად. თითქმის ყოველთვის შეხვდებით აი ასე აღნიშნას. ამას ეწოდება კომპოზიცია და ამ შემთხვევაში პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს კომპოზიცია x სიმრავლೆಯಿಂದ ასახავს z სიმრავლეში ამას ეწოდება t-ს კომპოზიცია s-თან ესე იგი ეს არის ეს კომპოზიცია ესთან ა ნომური გარდაქმნის კომპოზიციას უყურებთ ახლა მოდი განმარტოთ რა არის კომპოზიციან განმარტება დაუწეროთ მარტება განმარტება არის შემდეგი რომ t-ს კომპოზიცია s-თან უბრალოდ წარმოადგენს ტ-ს გარდაქმნით მოქმედებას. ანუ მოდი პირikit დავიწყებ, ანუ წარმოადგენს ესეთ რაღაცას. ჯერ ვექტორზე მოქმედებ, s-ს გარდაქმნით, ესე იგი s-ს გარდაქმნით ვიმოქმედე რაღაცა ვექტორზე და შემდეგ აი ახლა რავექტორიც მივიღე ამ გარდაქმნის შედეგად მასზე ვიმოქმედე t-ს გარდაქმნით. ეს არის და ეს. ანუ ჯერ ერთი გარდაქმნით მოქმედებ და შედეგზე შემდეგ მეორე გარდაქმნით მოქმედებ. ახლა საინტერესოა არის თუ არა ა მიხდეთ ალბათ რა კითხავს და უსვამ უკვე არის თუ არა წრფივი გარდაქმნა ანუ კომპოზიცია არის თუ არა წრფივი გარდაქმნა, აი ეგ მაინტერესებს. და მოდი ამ ვიდეოში ეგ დავამთკიცოთ სწორად. მოდი ამისთვის შევommaცმოთ ჩვენთვის უკვე იმედია კარგად დააცნობი ორი პიროვა. პირველი არის არის თუ არა გარდაქმნის ა უბრალოდ ჯამის გარდაქმნა, გარდაქმნის ჯამი, ანუ ავიღოთ ჩვენი კომპოზიცია, ანუ ხვდებით რომ ეს კომპოზიციაც რეალურად თავის მხრივ რაღაცა გარდაქმნას წარმოადგენს, ხო? რომელიც პირდაპირ x-დან z-ში გადაიყვანს იმას, რასაც გარდაქმნის. უბრალოდ ვიცით, რისგან შედგება და ეგ არის ცოტა განსხვავებული. ანუ ერთი ან რაღაცად მაგითომ შეიძლება თავიდანვე არ აღვიქვამდეთ. მოდი ესეი შევამოწმოთ ახლა x + y-ის აი ესეთი კომპოზიციური გარდაქმნა რას მოგცემს. მოდი ახლა ვნახოთ პირველ რიგში რა გვინდა რომ ვქნათ? გვინდა რომ განმარტება გამოვიყენოთ. განმარტება არის შემდეგი, რომ კომპოზიცია იგივე არის, რაც ჯერ ერთი გარდაქმნითი მოქმედება და შემდეგ მეორეთი. ასე რომ მოდი გავაკეთოთ ეგ. ესე იგი, ვიცით რომ თურმე ეს ჩანაწერი არის იგივე, რაც ტ-გარდაქმნა, რომ ვამოქმედო აი ესეთ ჩანაწერზე. ეს გარდაქმნა x და y ვექტორების ჯამის, ხო? მაგრამ ეხლა ამ დროს მე ვიცი რომ თვითონ ეს გარდაქმნა, ანუ das hat sich شوي ვთქვი რომ es gardakmnats და t gardakmnats არიან წრფივი გარდაქმნები და რადგან es gardakmnats წრფივი გარდაქმნა ის აკმაყოფილებს ორივე თვისებას წრფივი გარდაქმნის შესაბამისად შემიძლია ეს ჯამი ანუ ეს ჯამის გარდაქმნა გადავაკეთო გარდაქმნების ჯამად ანუ დავწერო რომ ეს არის x-ის გარდაქმნას x-ის es გარდაქმნას პლუს y-ის es გარდაქმნა ხო აი ახლა რას მივიღებ უკვე მივიღებ ორთალკეულ გარდაქმნას ეს ვიცი რომ ყმაყოფილდება, ანუ აკმაყოფილებს ეს პირველ მოთხოვნას, ასე ვთქვათ, წრფივი გარდაქმნების და შედეგად, ანუ აი ამ ტიჩოვლი გარდაქმნის შედეგად ვიღებ რაღაცა ვექტორს, ხო? უბრალოდ ეს არის რაღაცა ვექტორი. ანუ გასაგებია რომ ჩაწერილია x-ის გარდაქმნა, y-ის გარდაქმნა, მაგრამ ეს გარდაქმნები ვიცი რომ შედეგად ვექტორებს მაძლევს. და ამ დროს ისიც ვიცი რომ t-ს წრფივი გარდაქმნა და ამიტომ ისევ ორი ვექტორის გარდაქმნა აქვს, ახლა უბრალოდ t გარდაქმნა მოქმედებს მათზე. ასე რომ შეიძლება ესენიც ისე და ისევ გავავშალო, იმითომ რომ ვიცი რომ t არის წრფივი გარდაქმნა და მაშინ გარდაქმნების ჯამი უდრის ჯამის გარდაქმნას მისთვისაც ანუ ეს ეს რადგან ორივე ტიპული არის უბრალოდ რაღაც ვექტორი უფლება მაქვს რომ ეს გავშალო შემდეგნაირად ეს იქნება t რომელიც მოქმედებს x-ის ეს გარდაქმნაზე პლუს t რომელიც მოქმედებს y-ის ეს გარდაქმნაზე ხო და თითქმის გავედით ბოლოში უბრალოდ უნდა გავიაზროთ რომ ისევ და ისევ ტიპული მათგანი არის განვარტების თანახმად კომპოზიციის აა კომპოზიცია, ხო? ანუ ეს კომპოზიცია ესე განმარტეთ, რომ აი აქ, რომ ეს არის იგივე, რაც g1-მა მოქმედებს და მეორე მეורה და აქაც g1-მა მოქმედებს მეორე მეორე. ანუ ეს არის t-ს კომპოზიცია s-დან, რომელიც მოქმედებს x-ზე, პლუს t-ს კომპოზიცია s-დან, მოქმედი y-ზე. და რა მივიღეთ? მივიღეთ, რომ აი აქ გქონდა x + y და მასზე მოქმედებდა კომპოზიცია, აქ კიდევ თითოულზე მოქმედებს. ესე იგი, პირველი მოთხოვნა დაკმაყოფილებულია და მოდი ახლა მეორეს შევამაძოთ, ფარემ. ესე იგი, გვაქვს ტ-ს კომპოზიცია ს-თან და მოქმედებს რაღაცა скаლარზე გამრავლებულ ვექტორზე, ხო? ახლა მოდი იგივე ლოგიკით გავყვეთ. განმარტების თანახმად, ვიცით, რომ ეს არის ტ გამრავლებული ს გარდაქმნაზე. აი ასე. ამ დროს ვიცით, რომ ს გარდაქმნა არის წრფივი გარდაქმნა, ესე იგი, უთებო მაქვს, რომ გავიტანო გარეთ ეს скаლარი. მაშინ ექნება c ჯერ ეს გარდაქმნა. ანუ ისე ხაზს გავუსვამ, რომ რადგან წრფივი გარდაქმნაა ეს, აი ეს, დაიეს ერთმანეთის სტოლი. და შემდეგ ანალოგიურად, ამით უბრალოდ ვიღებ რაღაც ვექტორს და ეს არის სკალარი და ესე იგი ტეგერდაქმნით მოქმედებ სკალარის და ვექტორის ნამრავალზე და ისეო, წრფივი გარდაქმნა არის ტ, ეგმაძლევს უ khảს რომ c გავიტანო ფრჩხილებს გარეთ და ვრჩება c სკალარი გამრავლებული აი ასეთ რაღაცაზე და ამაზე კიდევ თქويت უკვე რომ განმარტების თანახმად ეს არის კომპოზიცია. ანუ ც გამრავლებული კომპოზიციაზე დამრჩა. რაც ისევ და ისევ ნიშნავს იმას, რომ თурმე კომპოზიცია აკმაყოფილებს მეორე მოთხოვნასაც, წრფივი გარდაქმნის და ესე იგი კომპოზიციათ თვითონ არის წრფივი გარდაქმნა. და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ თუ კომპოზიცია არის წრფივი გარდაქმნა, მიხდებოდით ალბათ რომ ახლა მე შემიძლია ვიფიქრო რაღაცამ матриცაზე, რომელსაც შეუსაბამებამ გარდაქმნას და ისევ და ისევ გავიმარტივებ მაგით შეხორებას. და ცხადია განზომილება ამის იქნება L N-ზე, იმიტომ რომ R N-ის კვესიმრავლიდან R L-ის კვესიმრავლაში გადახყავს აი ამ გარდაქმნას ვექტორებს.